კამპუს ლაიონს კლუბ თბილისი თავის სამუშაო არეალის გაფართოვებას გეგმავს და ორგანიზაციის ახალი ფილიალის გახსნას ბათუმში აპირებს. ორგანიზაციის ძირითადი მიზანი რეგიონში არსებული სოციალური პრობლემების გადაჭრა, ასევე სხვადასხვა ჰუმანიტარული და საქველმოქმედო პროექტების განხორციელება. კამპუს ლაიონ კლუბ თბილისი 2013 წელს გაიხსნა ბათუმში მყოფ სტუდენტებს კლუბის წარმომადგენლებთან შეხვედრა მათ გეგმების და საქმიანობის შესახებ დეტალური ინფორმაციის მიღება უახლოეს დღეებში შეიძლება კლუბის შესახებ უფრო დეტალური ინფორმაციის მიღებას ჩვენ სტუმრებთან ერთად შევძლებთ ორგანიზაციის პრეზიდენტი რატი ქირია ყავს სტუმრად რატი ქირია კამპუს ლაიონსის პრეზიდენტი და თაკო ზარნაძე კამპუს ლაიონსის კლუბის წევრი არიან ჩვენთან ერთად მოგესალმებით ესე რო არ იყოს რაღაცა უცნობი, მოდი ჯერ გითხარით რა არის, კიდევ უფრო დეტალურად ჩვენ კი ვთქვით, მაგრამ აყურებელს აუხსნათ რა არის კამპუს ლაიონს თბილისი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა გქონდათ ჩვენი დაპატიჟებისთვის. არსი ვიტყვით რომ ეს ვთქვათ საერთაშორისო სახელია Lions Clubs International. ეს არის სოფლიოში ყველაზე ძველი ორგანიზაცია, ვთქვათ 100 წელი შეუსრულდა წელს ორგანიზაციას, 1919 წელს დაარსდა ამერიკაში ჩიკაგოში, ჩიკაგოელი ბიზნესმენის მიერ. და შემდგომში შემოერთა თავისი მეგობრები სანაცნობოზე და ეს გაიზარდა ისე რომ მოედო აბსოლუტურად ყველა ქვეყანას. ვამბობთ ხოლმე 200-ზე მეტს, მაგრამ 200-ზე მეტი იგულისხმება ის ზოგადად ავტონომიები, რომელსაც დროშებს კი გააჩნია თავისი საკუთრება. და ძირითადი მიმართულება ჩვენი არის საქველმოქმედო, როგორც ვწანეთ, ჰუმანიტარული, სოციალური პრობლემების გადაჭრა რეგიონებში და მაგ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ეს პრობლემები დავინახოთ და შემდგომ უკვე ვიმსჯელოთ თუ როგორ შეიძლება ეს პრობლემები გადაუჭრათ ერთობლივი, ვთქვათ, ერთობლივი. მე ბათუმზეც ვისაუბრეთ, საინტერესოა რა იყო მიზეზი იმისა რომ ბათუმში უნდა გაიხსნა სამ ორგანიზაციის ფილიალი და ზოგადად რა მიზანს ემსახურება ბათუმში ეს ორგანიზაცია. ბათუმი როგორც მოიხსენებათ ერთ-ერთი ყველაზე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი არის არა მარტო ტურისტული ასევე ბიზნეს სფეროებისთვის და მათ შორის ჩვენს დაინტერესებით ბათუმით იმის გამო რომ საკმაოდ დიდი აქტივობა და ინტერესი დავინახეთ ზოგადად ბათუმელი ახალგაზრდების ხრიდან და ვთქვათ როგორც კი გაჩნდა ვთქვათ მოთხოვნა ჩვენი ორგანიზაციის ქონა ბათუმში გარაცვით რომ ეს კამპუსი რომელიც მეტი წილი სტუდენტები არიან დაკომპლექტებული და ახალგაზრდები არიან ამ ორგანიზაციაში. გადავწყვეტ რომ ბათუმშიც რატომაც არა, ეს იქნება იდეალური საშუალება ახალგაზრდა ბათუმელებისთვის და არა მარტო ბათუმელებისთვის, რომ იყვნენ ძალიან აქტიურად ჩართულები და უშუალოდ თვითონ იზრდონ იმ პრობლემების გადაჭრისთვის, რაც ისინი ყოველდღე ხვდებიან თუნდაც ბათუმის ქუჩებში და მოდი მაშინ თაკოს გითხოთ, როგორ გახდა კლუბის წევრი და ვის შეუძლია გახდეს კამპუს ლაიონსის წევრი, როგორი პროცედურები უნდა გაიარეს? დიახ, მე ვარ ლაიონს კლუბის დამფუძნებელი თბილისში. 2012 წელს გაჩნდა ეს იდეა, რომ კამპუსი გააკეთებულიყო საქართველოში. თავიდანვე საკმაოდ დიდი სირთულეები გადავლახეთ, იმიტომ რომ ეს იყო ახალი პროექტი, რაღაც ყველა სკეპტიკურად უყურებდა, მაგრამ ჩვენ მოვახერხეთ და რამოდენიმე ძალიან დიდი პროექტი გავაკეთეთ სამთავრობო სუბიექტებთან ერთად. რაც შეეხება ბათუმს, მე ვარ ბათუმელი და ძალიან კარგად ვიცი რა ხდება რეგიონში, კარგად ვიცი ბათუმის ყოველდღიურობა და ვიცი რომ არ არის ბათუმი განებივრებული ისეთი ორგანიზაციებით, ახალგაზრდული ორგანიზაციებით და არა სამთავრობოებით, როგორიც არის ჩვენი ორგანიზაცია. ეს იქნება ახალგაზრდებისათვის კარიერული წინსვლის და განვითარების საშუალება, ასევე იგივე უცხოელ პარტნიორებთან კავშირის კარგი საშუალება იქნება, მიიღებენ დიდ გამოცდილებას. რაც შეეხება წევრობას, ბათუმში გამოვაცხადეთ მიღება, ეხა ეს იქნება დამფუძნებლებთან მიღება, გვინდა რომ ავარჩიოთ ძირითადი ნაწილი, რომელიც იქნება ძირითადი სტაფი ორგანიზაციის და შემდეგ შეიძლება სხვა წევრების მიღებაც. ეს წევრები შეირჩევიან გასაუბრების და აპლიკაციის გადარჩევების შედეგად. მთავარი მოთხოვნა რაც არის ჩვენთვის არის რომ დაკომპლექტებული იყოს სხვადასხვა პროფესიით და კრეატიული ახალგაზრდებით. ხო, ბარო, მიდი, შეგლიამ ეს. რადივიდან მაგალითად მე ვარ სტუდენტი, რადივიდან მოვიტანს კლუბის წევრობა, რას მომცემს კლუბი? დიახ, მე პირადად მქონდა ისეთი შემთხვევა, სადაც პირველად ვიგრძენი, რაში დამეხმარა ლაიონსი, ეს იყო ნიუ-იორკის უნივერსიტეტში გავაგზავნე ჩემი საბუთები და პირდაპირ მივიღე პასუხი, რომ მხოლოდ უნდა ჩავსულიყავი და სხვა არაფერი არ მჭირდებოდა, რადგან მე ვიყავი საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციის წევრი, უპრობლემოდ მივიღებდა ნიუ-იორკის
უნივერსიტეტი. შესაბამისად, ეს არის კარგი საშუალება საერთაშორისო ასპარეზზე, იგივე განათლების მხრივ, რომ რომელიმე პრესტიჟულ უნივერსიტეტში მოხდეთ. ეს თემას ვაგზელებს ბავანოსე ჩვენ რო სტუდენტებთან უნდა გქონდა შეხვედრის გამართება, შეხვედრა სად გამართება და დღეს ქონდა უკვე ერთი შეხვედრა ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ხვალ გვექნება უკვე კავკასიის უნივერსიტეტში პირველ საათზე, შემდგომ გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტში და 6 აპრილს უკვე დავამთავრებთ საზღვაო აკადემიით ჩვენ შეხვედრებს, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ კიდევ არ ჩავატარებთ საინფორმაციო შეხვედრებს, უბრალოდ დროის და გამო ვთქვათ შემდგომ თვეებში ან თვის ბოლოსკენ კიდევ ვაპირებთ, რომ ეს ვთქვათ პრეზენტაციებით აუცილებლად ჩამოვიდეთ ბათუმში კიდევ ერთხელ, რომ კიდევ ერთხელ შეხვდეთ ჩვენს არქეულ აპლიკანტებს. ჩვენ ვიცით, რომ რა ჯერ ზეგონი არის საკმაოდ დიდი და შესაბამისად თუ აპირებსად მე ანუ ბათუმის გარდა სხვაგან ყიდა. ამჯერად ბათუმი როგორც თქვა ძირითადი ქალაქი ისე ავარჩიეთ, რადგან ბათუმში უფრო მეტად როგორც მოსახლეობა და როგორც ახალგაზრდული ნაწილი რომ ბათუმში არის თავმოყრილი, თუმცა რამდულად გეგმავთ და გვაქვს სამომავლოდ გეგმები, რომ უფრო სხვა ქალაქებსაც გადავიდეთ, სხვა ქალაქებშიც, ქობულეთში, ურეკში და სხვა ქალაქებშიც ვაპირებთ, რა თქმა უნდა, გავაგრძელოთ ეს მუშაობა. მოდი მაშინ კიდევ ერთხელ შევახსენოთ სტუდენტებს, როდის შეიძლება, სად შეიძლება რომ მოგმართონ, გარდა თქვათ აი საინფორმაციო შეხვედრისა, შეიძლება მე იყოს ისეთი, რაც გამორჩავ ხედულობიდან. ძალიან მარტივად ჩვენს გვერდზე Lions Club's Religion ან თუნდაც Facebook გვერდზე Campus Lions Club Tbilisi შეუძლია ნებისმიერ სურველს მონახოს წევრობის ფორმა, სადაც მარტივად შესაძლებელი რომ ატვირთოთ ერთი CV, მონაცემები, რეზიუმე და ორი ოდეს თქვით გაგვიზიაროთ თავიანთი შეხედულებები იმ პრობლემებზე, რომელსაც ხედავენ, რადგან ვიდეო დავინახოთ თვითონ უშუალოდ ახალგაზრდების შემდგომი ჩართულობა, რომელსაც ეს პრობლემა წარმოიწევა. ეს არის ძალიან მარტივი გზა, რომ მოგწევთ ინტერნეტში საკუთარ აი თაკავზე საგანს კარგი მაგალითი მოიყვანა ნიუ-იორკის სასწავლებლის და თუ გაქვთ ესეთი პეური მაგალითები, სადაც თქვა კლუბი დაეხმარა რომელიმე სტუდენტს ან გაცვლით პროგრამაში. ეს იქნება დამატებითი мотиваცია იქნებოდა ალბათ იმ ადამიანებს ეს მოსწრებას. იმის გამო რომ ჩვენ ჯერჯერობით ვერ ვთქვი რომ აი ზამთარში თქო 2013 წელი აი ზამთარში არ არის დიდი ასაკი ჩვენი ორგანიზაციისთვის, თუმცა ჩვენ გვაქვს შეუძლია ჩვენს წევრ უკვე მომავალში წევრ პიროვნებას გამოიყოს ჩვენი გაცვლითი პროგრამები, რომელიც აბსოლუტურად ასამდე ქვეყანაში არის. ეს არის host family, როდესაც სტუდენტი მიემგზავრება ნებისმიერ ქვეყანაში, არჩევ ნებისმიერ ქვეყანაში ორი კვირის საცხოვრებლად და ეს არის ვფიქრობ ძალიან დიდი გამოცდილება, მინიმუმ რომ გაეცნოს ნებისმიერ ქვეყნის სიტუაციას, მდგომარეობას, ეს არის სპეციალური პროგრამები და გვაქვს საზაფხულო ბანაკებიც, როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ გარეთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით #ის სტუმრები. ჩვენ ყოველთვის თქვენს იდეებს დიდი სიამოვნებით მივაწოდებთ საზოგადოებას და ალბათ სტუდენტებს, ვისაც ეს საჭიროება, თქვენი დახმარება. ესეთი იყო დღეს #ი. ჩვენ გემშვიდობებით ხვალამდე, ხვალ 20 საათზე ისევ ამ სტუდიაში და ამ დროს შევხვდებით. ნახვამდის. 20 საათამდე გემშვიდობებით.